ارتن تاروبا دا ارتن اموس با گازیار با سارا بیروس تا بچلوبس چرچرو تو تو ساقوس تو چه کم سه دنیم دوست بودم بیای اکیدا وقت خلاهم شد پس به بسرام گام و خواب تا تو کنی پوزیسیه ჩვენ სპირიტ სადაფიცირებულ კომისიაში შედგენილია ორი ინიციატივა. ერთი ეხება იმ ჩანაწერის ამოღებას კონსტიტუციიდან, რომელიც ზღუდავს პარლამენტს მიიღოს გადაწყვეტილება გადასახადების გაზრდისა ახალი გადასახადის შემოღების თაობაზე. მეორე ინიციატივა ეხება საცხოვრებლის უფლებას, რომელიც ადამიანის უფლებათა თავში იმ რიგში შეიძლება იყოს, სადაც არის სხვა უფლებები ადამიანის ჩამოთვლილი, სხვა პოლიტიკური უფლებები, სოციალური უფლებები, უჩვენის უფლება და ასე შემდეგ. პირველმა ინიციატივამ გამოიწვია, ასე ვთქვათ, უფრო მეორე ინიციატივას მხარდამჭერები წყავს, რომელიც გამიგია, რომ პირველ ინიციატივასაც წყავს მხარდამჭერები, რასაკვირველია, როგორც საზოგადოებაში, ასე შესაძლოა გამოჩნდეს პარლამენტშიც. რაც შეეხება ყველაზე დიდი ოპონირება მეორე ინიციატივას, ანუ საგანას გადასახადების თაობაზე ჩანაწერის ამოღებას, ეჭვია რომ ჰქონდა აქამდეც რომ ნაციონალური მოძრაობის გაზრდა შეხდებოდა, ვინც ამის შემოქმედი იყო. მე კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ ცხადია ძალიან ძლიერია სტერეოტიპები, რომლებიც ჩამოყალიბდა საქართველოში ბოლო 25 წლის განმავლობაში, მაგრამ განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობის დროს. ამ სტერეოტიპებში მყოფ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ ძალებს, ან არ ვიცი, ექსპერტებს განსაკუთრებით, მე მომწოდებდი, რომ დეპუტატებსაც რა ვიცი, მომწოდებდი, რომ იქნებ ძალიან ბევრ უცხოელ დეპუტატს ხდებიან ისინი რა, აქ ჩამოდიან, იქაც მოდიან და კითხონ რა, ამერიკის კონგრესის წევრებს, დიდი ბრიტანეთის პარლამენტის წევრებს, საფრანგეთის, გერმანიის, ნიდერლანდების, არ ვიცი, შვეიცარიის, ჩეხეთის, უნგრეთის, ესპანეთის, იტალიის, გავრცელო ჩამოთვლა ევროკავშირის ყველა წევრს, განვითარებული ქვეყნების დეპუტატებს, რომ მათ რომ არ ჰქონდეთ შესაძლებლობა იმჟელო ფისკალურ პოლიტიკაზე, გადასახადებზე, რა იქნება ის პარლამენტი. ის პარლამენტი პარლამენტი არ არის. ეს ადამიანებში, ამ ადამიანებში რა თქმა უნდა, მოდი დავხუროთ დაგჭირდება ეს კონგრესი და ასე შემდეგ. არსად ასეთი რამ არ არის. ახლა ოპონენტები ამბობენ, რომ ეს ადღაც ჩატარდა რეფერენდუმი. ჩვენ არ გამოვრიცხოთ ამის ჩატარებას. რასაკვირველია, შესაძლებელია რეფერენდუმი ჩატარდეს პრინციპებზე, ჩვენ გამოვრიცხოთ იმას, რომ ეს იყო სავალდებულო. და რაც შეეხება იმას, რომ იქნება ეს მიღებული თუ არა. ჩვენი ამცანაა, რომ ის, რაც ასე ვთქვათ, დემოკრატიის, ეს არის დემოკრატიის საკითხი, ეს არის გადასახადების გაზრდის საკითხი. ჩვენ არ ვლაპარაკობთ ამ ახლა ამჟამად აბსოლუტურად არ არის ეს კავშირში რომელიმე განსახადის გაზრდასთან ან ახალი განსახადის შემოღებასთან. ეს არის კავშირში იმასთან, გვინდა ჩვენი ინსტიტუციური დემოკრატია, ანუ პარლამენტი არის ხალხის მიერ არჩეული წარმომადგენლობითი ორგანო, რომელიც ახორციელებს ხალხის ინტერესების შესაბამის პოლიტიკას. თუ არ არის ასეთი პარლამენტი და ხალხმა თვითონ უნდა განახორციელოს ეს უფლებები, ამისათვის მას ვიღაცა უნდა მიმართოს, ან ბელადმა, ან ასეთი სისტემები არსებულა, ვიცნობთ ჩვენ ამ სისტემებს. ესენი არის უბედურება, ეს არის დემოკრატიის საწინააღმდეგო. ასე რომ ჩვენ ამ საკითხს დავაყენოთ, ეს არის ჩვენი პრინციპული პოზიცია და ჩვენ, ასე ვთქვათ, შევეცდებით საზოგადოება, მათ შორის დეპუტატებს, დავარწმუნოთ ამაში. თუ არ დარწმუნდებიან, ახლა ჩვენ დემოკრატები ვართ და დემოკრატიულად იქნება გადაწყვეტილება მიღებული, მაგრამ ეს არის პრინციპული ძალიან ჩვენთვის, მიგვაჩნია, რომ ეს არის პარლამენტის როლის ძალიან სერიოზული არა თუ შეზღუდვა, ნუ პრინციპში მისი არსებითი როლის გაუქმება. ის რომ ამას ნაციონალური ეწინააღმდეგებიან ცხადია, მათ პარლამენტი არ ჭირდებოდათ, მათ ჭირდებოდათ ბელადი, რომელიც მიიღებდა გადაწყვეტილებას და ილაპარაკებდა ხალხის სახელით. ბატონგია, ვიზუალური ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, ხალხ განსაკუთრებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრება მოსახლეობისთვის და აფხაზეთის საგარეო უწყებამ რო გააკეთა განცხადება, რომ ეს არის სატყუარად თუ საქართველოს მხარეს სურს და დარდობს აფხაზეთის მოსახლეობის თავისუფალ გადაადგილებაზე, მაშინ საერთაშორისო იზოლაციის პოლიტიკისგან გამოთავის გათავისუფლებაზე იფიქრებს. ეს ხომ არ გამოიწვევს დამატებით პრობლემას, თუმცა ოკუპირებულ არის, ევროპის პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება ლიბერალიზაციის შესახებ. სამართლებრივად იურე აფხაზეთი აღიარებულია საერთაშორისო ინსტიტუტების მიერ საქართველოს შემადგენლობაში. ავტომატურად ეს გადაწყვეტილება ვრცელდება აფხაზეთის მცხოვრებლებს საქართველოს ყველა მოქალაქეზე.
და შესაბამისად მათ შეუძლიათ ისარგებლონ ამით. ისაც არ შეუძლია, ეს არ ისარგებლებს. ეს ხადია, რომ სეპარატისტ ნაციონალებს არ იყოს, ასე ვთქვათ. რაც არ უნდა დაკეთდეს, კარგია, ეს ცუდია რა, ესე იგი. ვთქვათ, ამიტომ მაგრამ გამომდინარე, მე მგონია, რომ ეს არის მნიშვნელოვანი, ძალიან სერიოზული, მნიშვნელოვანი ნაბიჯი ევროპასთან ინტეგრაციის გზაზე. ანუ ზოგადად ევროპულ წესრიგთან ინტეგრაციის გზაზე, თუნდაც ამ საკითხთან დაკავშირებით, რაც ახლა ველაპარაკობ, ეს ხალხი რომ ჩავა და ნახავს ეგ რა არის პარლამენტი და ვის უფლება აქვს პარლამენტი და ისე არა, უფრო კარგად გაიგებს იმას, რაც ველაპარაკობდი. ამდენად, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ინფორმაციის თვალსაზრისით, ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით, თანამშრომლობის თვალსაზრისით, ისეთ სფეროებში, როგორც არის ეკონომიკა, განათლება, და ასე შემდეგ, ამდენად ეს არის, ფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი შესაძლებლობაა ოკუპირებული ტერიტორიის მოსახლეობისთვის. კარგი შესაძლებლობაა, თუმცა რუსეთის და აფხაზეთის მხრიდან შესაძლებლობა თუ არა ვიმოდოთ იმ მოსახლეობისთვის დამატებით პრობლემებს. ამასთან დაკავშირებით. ახლა ეს როგორ არის, ყველაფრის ჰარმონიზება შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს ვითარება, რომელიც ჩვენ გვაქვს ოკუპირებული ტერიტორიებთან დაკავშირებით, ეს რეალობაა. ცხადია, რომ ადამიანებმა უნდა მიიღონ გადაწყვეტილებები და თუ დემოკრატიული წესით მიიღება განაცხადებების შემდეგ აფხაზეთში ეს ზეგავლენას მოახდენს ეკავური ხელისუფლების პოზიციაზეც. და კიდევ ერთი თემა დღეს ახლა თქვენ ხდებით პრეზიდენტის ფრაქციაში. არა, არ ხდებით. ჩვენ ასე თქვა. ბატონ გამიძე. პრეზიდენტმა მიიღო ვეტო, ასე იგი მიიღო განაცხადება ვეტოს დადების შესახებ, ის არის მოთათვირებია და ასე თქვა. ეს ანალიზი არ გაკეთებულა. მას სრული უფლება ჰქონდა მიიღოს ვეტო, ხადია. შენ რა თქმა უნდა ამეთოს განხილავთ, მაგრამ კანონის შესაბამისად ეს გახდება მიღებული პარლამენტის. ანუ პრეზიდენტის დაანონსებული შეხვედრა დღეს უკვე მოგახსენეთ, პასუხი გაგეცით. თქვენ გამოეთიშეთ ბატონია. ესე იგი, პასუხი გაგეცით. მოხდება განხილვა პარლამენტის ფორმატში, ისე როგორც ამას კანონი მოითხოვს. ამდენს გაგეცით პასუხი, რომ ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება პრეზიდენტის მიერ უკვე მიღებულია, ეს ამ გადაწყვეტილებას არ შეცვლის და ამ გადაწყვეტილების შემდეგ ერთადერთი გზა ეს არის პარლამენტზე ამისი განხილვა. რა შეიძლება რუსთავიანის საქმეს ერთ-ერთი უზენაესი სასამართლოს ერთ-ერთმა მოსამართლემ პაატაკა თემაზე მიმართა 14 იანვარს პროკურატურას და რაც არ ვიცი მე მეკითხებ. ბატონო, რაც არ ვიცი მე მეკითხებ. კი ბატონო, მესმის ეს უბრალოდ მუდმივად ვრცელდებოდა რუსთავიანის ხრიდან. აი ზოგადში დაკავშირებით აი ინფორმაცია და გუშინ უკვე ოფიციალურად დადასტურდა ეს, იქნება მიდიო რომ პროკურატურამ დაიწყო გამოძიება სწორედ ერთ-ერთი მოსამართლის ინფორმაციის საფუძველზე, რომ მას სწორედ ზეწოლა. ოფიციალურად ეს არ დადასტურებულა, ეს განაცხადა ერთ-ერთმა მოსამართლე, პროკურატურა გამოიძიებს და მე ეჭვიანობა რომ მიიღებს ასე ვთქვათ კანონის შესაბამისად წარმართებას გამოძიება. რაც შეეხება ზოგადად პოლიტიკური ზეწოლის საკითხს, მე მგონია რომ თქვენ აეროსტავიორის წარმომადგენელი ძალებით არ გძალებით და რა თქმა უნდა ზედმეტი ელაპარაკი რა პოლიტიკური ზეწოლა არის პოლიტიკური ზეწოლა. ანუ თქვენთვის ეს არ არის პოლიტიკური საქმე ზოგადად? რა თქმა უნდა რა პოლიტიკური საქმეა? ვერ ხედავთ რა ხდება რამდენ ხანია რუსთავიორე მაუწყებლობს, ანუ არ მხოლოდ რუსთავიორე